ოზურგეთის კლინიკა მედელფაში დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტში მოქმედი მასწავლებლები აიცნენ. ჯამში აღნიშნულ მუნიციპალიტეტში 1200-მდე მასწავლებელია ვაქცინირებული. ოზურგეთის მუნიციპალიტეტში გრძელდება საჯარო სკოლის პედაგოგთა ვაქცინაცია. დღევანდელი მონაცემებით მინიმუმ ერთი დოზით აცრილია საჯარო სკოლის პედაგოგთა დაახლოებით 81%. დამეთანხმებით, რომ ეს არის საკმაოდ კარგი მაჩვენებელი, თუმცა იმისთვის, რომ ჩვენ სასწავლო პროცესში განვავახოთ გურიის რეგიონში, ამისთვის საკმარისი არ არის მხოლოდ საჯარო სკოლის პედაგოგთა ვაქცინაცია. მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ საბავშვო ბაღის პედაგოგებს იყვნენ უფრო მეტად აქტიურები, ჩაერთონ ვაქცინაციის პროცესში. ჩვენ რეგიონში კოვიდის გავრცელების მაჩვენებელი სექტემბრის თვეში გვაქვს 9%-იანი ნიშნული, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში უკვე ვინარჩუნებთ 8%-იან მაჩვენებას, ხოლო რაც შეეხება რეგიონში კოვიდის გავრცელების სტატისტიკას, ვიმყოფებით 19 ადგილას. კიდევ ერთხელ მოუწოდებ რეგიონში მცხოვრებ თითოეულ ადამიანს გააქტიურდნენ, ჩაერთონ ვაქცინაციის პროცესში, მაშინ როდესაც გურიის რეგიონში ვაქცინაცია ძირითადად შესაძლებელია 7 ლოკაციაზე, მათ შორის რეგისტრაციის გარეშე. Pedagogთა ვაქცინაციის პროცესი გრძელდება და შემიძლია დღეს უკვე ვთქვა, რომ მიწურულს გავდივართ, ფონს გავდივართ, იმიტომ რომ რეალურად ძალიან ცოტა რჩება რაოდენობა, რომელსაც რომელიც 1000-ს ექვემდებარება. ეს ის შემთხვევები, ობიექტური შემთხვევები, ადამიანები, რომლებმაც ახლახანს გადაიტანეს ვირუსი და ჯერ მადის ამოწურვას ელოდებიან, ან აქვთ ეკიმის რეკომენდაციები. სხვა შემთხვევაში დღეისთვის შემიძლია ვთქვა, რომ 1440 ადამიანიდან, მათ შორის რა თქმა უნდა თანამშრომლებს მსხვერპლად არა მარტო პედაგოგებს, 1200 პირი უკვე აცრილია. ეტაპი რა თქმა უნდა გრძელდება და ვფიქრობ, რომ სავარაუდოდ ოქტომბრის ბოლოსთვის ჩვენ პედაგოგები მთელი პასუხისმგებლობით შევხვდებით სასწავლო პროცესის დაწყებას. ჩემთვის როგორც მასწავლებლისთვის აუცილებელია, მე მაწუხეს მაქვს ჩემი სამოქალაქოებას უმსგებლობისთვის, რომ მე შევდივარ ბავშვებთან. ასალ დაწყებითის მასწავლებელი ვარ და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის, ჩემგან ბავშვები მაინც უნდა იყვნენ დაცული ყველა შემთხვევაში, რომ მათ არ გადავდო რაიმე და გადეს კოვიდი. ამისთვის ვფლი, რომ ეს აუცილებელი იყო და ასევე მოუწოდებს ფებსაც, ვისაც ასეთ ურთიერთობები აქვს ბავშვებთან, გნებათ ნებისმიერ სამსახურებში, ყველამ გაიგეთოს აცრა.